romantic relations, I would say 25, but a little bit more explicit for Well, I'm really very happy to მე ძალიან მიხარია რომ თელავი და ბალტიისპირეთის ჩემი ქვეყნის ლატვიის ორი ქალაქი არის დამეგობრებული, ეს არის ტალსი და დაუგავაპილსი და ეს ურთიერთობა არის არა მარტო ქალაქების დონეზე, არამედ ეს არის კოლეგიების, საგანმანათლებლო ინსტიტუტების დონეზე და ეს ამ ძალიან მოხარული ვარ. კოლეჯის დირექტორთან ვისაუბრეთ კონკრეტულ გეგმებზე, როგორ შეიძლება უშუალოდ და დაвихმაროთ ამ კოლეჯის და სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებების კომუნიკაციას ლატვიურ დაწესებულებებში. თან რომ ეს ურთიერთობები არ იყოს ფორმალური, არამედ უფრო გაღმავდეს და იყოს გადავიდეს მიმდეს უფრო კონკრეტულ შედეგებამდე. აქ განლაგებულია 10 სტენდი, რომლებშიც ასახულია ლატვიის ისტორია, მოთხრობილია სხვადასხვა მოვლენები, ეს ყველაფერი არის ქართულ ენაზე გადმოცემული და ვფიქრობ, რომ სტუდენტებს, ამ კოლეჯის ვიზიტორებს ამ ექსპოზიციის ნახვის შემდეგ გაუჩნდებათ სურვილი უფრო მეტი შეისწავლონ ლატვიის შესახებ და რა თქმა უნდა ესტუმრონ ლატვიას. დღეს თელავს მუნიციპალიტეტზე ლატვიის ელჩი და შეხვედრა იყო კოლეჯი პრესტიჟთან, რომ მოხდარიყო გამოფენა იმ ისტორიის, რომელიც მათ 100 წლის თავთან ერთად 100 წლის დაკავშირებით მოამზადეს. საკმაოდ კარგი გამოფენა არის, ადამიანებს შეუძლიათ გაეცნონ როგორც სტუდენტებს, ასევე აქ ვიზიტორებს ის ისტორია, რაც ლატვიის მხარემ გაიარა დღევანდელ დღემდე. შეხვედრის მიზანი იყო, რომ ეს ურთიერთგაცნობის და შემდგომ თანამშრომლობის კუთხით პროექტებში დახმარება აღმოეჩინათ თავისი მხრივ.